ალბათ ყველას გამოგვიცდია თუ რამხელა ძალა აქვს სიტყვას, რომელსაც ერთმანეთის მიმართ ვიყენებთ. სიტყვა შეუძლია განსაზღვროს მთელი დღის განწყობა. ხომ გაგიგიათ, სიტყვა წამალიაო. ხოდა, სიტყვა შეუძლია ადამიანს გული გაუხალისოს და სიტყვა შეუძლია ადამიანს ავნოს. არჩევანი ჩვენზეა. რომელს აერჩევ შენ? წარმოიდგინეთ, სამყაროს მთავარი წიგნიც კი ამას გვასწავლის. გაუფრთხილდეთ ბაქეს. სწორედ იმიტომ, რომ ჩვენგან წარმოთქმულ თითოეულ სიტყვას ძალიან დიდი პრეროგატივა აქვს იმოქმედოს სხვა ადამიანზე. ზუსტად ამ სიტყვებს ხშირად კამათისა და გულის ტკენის ძალაც კი შესწევთ. თუმცა ხომ შეგვიძლია ჩვენი ბაგეები გამოვიყენოთ იმ სიტყვებისათვის, რომელიც ერთმანეთისათვის სასიამოვნო, სასარგებლო, ან კი ხალისისა და კურთხევის მომტანი იქნება? ანუ რა გამოდის? სიტყვა შეგვიძლია გამოვიყენოთ როგორც კურთხევა და გამხნევება. რა სურს გულს? ადამიანი დაზრგუნოს თუ გაამხნევოს? გაიხსენე რა წერია ბიბლიაში: გულის სისავსისგან მეტყველებს ბაგეო, ამიტომ კეთილი აოწყე და კეთილი ილაპარაკე სხვებზე. გახსოვდეს, რომ შენი ნათქვამი ყოველი სიტყვა მნიშვნელოვანია. არჩევანი ჩვენზეა. დაფიქრდი, რომელს აერჩევ შენ?